ყოველი მსოფლიოს წამყვანი დიზაინერი შემოქმედებითი პროცესის ერთ-ერთ უმთავრეს ელემენტად ასახელებს მათივე მუზას. შესაბამისად, შეკითხვაზე თუ რა ან ვინ შთააგონებთ მათ ახალ კოლექციაზე მუშაობისას, კვიტირიები პასუხში აუცილებლად მოიხსენიებენ სწორედ მათ. სიახლეში კი მოდის ცოცხალი ლეგენდების და მათი მუზების მცირერიცხოვან ნუსხას წარმოგიდგენთ. Lagerfeldის მუზა ბატისტ ჯაბიკონია. ლეგენდარულ დიზაინერი და ბატისტ არაერთხელ გახდნენ ყვითელი პრესის მთავარი სამიზნე. კულუარებში აქტიურად საუბრობდნენ მათზე როგორც წყვილზე. შესაბამისად, კარლმა არ დააყოვნა და ინტერვიუს დროს განაცხადა, რომ ბატისტისადმი მისი თბილი დამოკიდებულება გამომდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ იმ ფაქტის გამო, რომ მასში კუტიურე საკუთარ ახალგაზრდობას ხედავს. Mark Jacobs's Musa Sophia Coppola. Mark ფაქტობრივად ყოველ ინტერვიუში იხსენებს სოფიას, რომელსაც შემდეგი სიტყვებით აღწერს თკბილი. შესანიშნავი, მუდმივად პოზიტიური და მშვენიერი დიზაინერმა Coppola's ექსკლუზიური ჩანთების კოლექციაც კი მიუძღვნა და სახელწოდებაც მის საპატივცემულოდ შეურჩია. სოფიაზე ვფიქრობ, როდესაც ვქმნი კოლექციას, იგი იდეალურად წარმოაჩენს ახალგაზრდა დამოუკიდებელი და თანამედროვე ქალის სახეს, რომელიც მე განმაცვიფრებს. Როგორც აღმოჩნდა, ჯონ გალიანოს მუზა კარლი კლოსია. ჯონ გალიანოს დამოკიდებულება კარლი კლოსისადმი მათი პირველივე შეხვედრისთანავე აშკარა გახდა. ჯონის თანაშემწეების თქმით, როდესაც დიზაინერმა ახალგაზრდა მოდელი იხილა, მომენტალურად იქცა მის მუზად და შემდგომში ფაქტობრივად სწორედ კლოსი ხსნიდა და ხურავდა დიორისა და გალიანოს თითქმის ყველა ჩვენებას. Galiano ambobs igi kameleonia kameris tsinashe Karli momentalurad gardaisakheba sul sva pirovnebat.